Tis drebi orietas otstaut hi grzel debat, ushechio malos center shim telid gizgan malubashim raval peruani, culinari uli sport uli de gasar tobi actio bebi marteba. Moet squad globri mezar mebis producti sada, helna ketinu tebis gamopena gatida da tushuri dogi. Sagamos snobili cartueli momger lebis concerti gai marteba. Tis drebis gaxnas daestro premieri, minister ta cabinet is eruptan ertat. Tusheti danta marci quati aguirt deba birda bileterci. Omalo დღეს ადგილობრივების და ტურისტების შეკრების მთავარი ადგილია, რადგან სწორედ აქ, თუშეთში, მთისდღეები 2024 ოფიციალურად გაიხსნა. აქ სულ ცოტა ხნის წინ იმყოფებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე მთავრობის წევრებთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად. პრემიერ-მინისტრმა დაათვალიერა აქ მოწყობილი სივრცეები, გაეცნო ადგილობრივი მეწარმეების პროდუქცია და თავადაც ჩაერთო აქ გამართულ აქტივობებში. ირაკლი კობახიძემ ამ და მსგავსი ღონისძიებების მნიშვნელობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ისინი მომავალშიც გაგრძელდება. Mi xaria rovar tushechi sadat sagunishnat tistqebs malobo minda gadaukhado qola im adamias vints am silamazes uptkhildeba traditsiebs uptkhildeba da zalyan mishlovania chventis asati tqebis აღნიშნა, რა თქმა უნდა, მომავალშიც გაგრძელდება ეს ყველაფერი. ზოგადად ცნობია საქართველოში ივლისის თვეში მთის დღეები ტარდება და მთის კულტურის, მთის შესაძლებლობების პოპულარიზაციის ფიქრობ ძალიან კარგი შესაძლებლობა. ამ პერიოდში როგორც საქართველოს მოქალაქეები, ისე ჩვენი ქვეყნის სტუმრები მთებს სტუმრობენ, იცით საქართველოს ტერიტორიის დიდი ნაწილი ზუსტად მთიანი რეგიონებია და აი უნიკალური კულტურის აღმოჩენა, აქაური ტრადიციების გაცნობა, ფიქრობ რომ მთის პოპულარიზაცია ძალიან უწყობს ხელს. მნიშვნელოვანია ის სხვადასხვა პროექტები, რომლებიც ზოგადად მთაში ხორციელდება და მათი განვითარება გეგმაზომიერად მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, არის გამოწვევები, თუმცა მიუხედავად ამისა მივიწევ წინ და უფრო და უფრო მეტი პროექტი სრულდება. კიდევ ერთხელ ნამდვილად ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, გამოხატვა არის ამ შეიძლება ითქვა ზრუნვის უკვე ამ დღეების სახით, სადაც შესაძლებლობა ეძლევა ყველა ადამიანს გაიზიაროს ის არაჩვეულებრივი ბუნება, ის თვითყოფადობა, რომელიც მთას გააჩნია. თუშეთში მრავალფეროვანი აქტივობები ამ წუთებშიც გრძელდება. გამართა კულინარიული მასტერკლასები, ასევე თუშური ტრადიციული კერძების თანამედროვე ვარიაციების დეგუსტაცია აქ მთელი დღის განმავლობაში იმართებოდა. სხვადასხვა სპორტულ-კულტურული ღონისძიებები, მათ შორის სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა თუშური დოღი და დაჯილდოვდნენ გამარჯვებულები. ერთი სიტყვით, ღონისძიება არის ნებისმიერი ასაკისთვის გათვლილი და ელოდება ყველას სასიამოვნო ემოციებისთვის და დაუვიწყარი მოგონებებისთვის. პირველ რიგში ხინკალს ვერ აუცხდებოდით, იმიტომ რომ ესაა მთავარი მარგალიტი აქაურობის. თუშური მოსმულა გვაქვს, ვცდილობთ რომ რაღაცები შევცვალოთ თუშებთან ერთად. ჩვენ ამას ბარში ვერ ვიზავდით და ეს რაღაცა ერთგვარი გამოცდილება ჩემთვისაც. ცხრა წლის წინ ჩამოვედით პირველად საქართველოში, მე და ჩემი მეუღლე. მას შემდეგ ძალიან გვიყვარს თქვენი ქვეყანა. გვიყვარს ყველაფერი, ხალხი, ბუნება, საჭმელი და დღეს ვბრუნდებით უკან ჩვენს მშობლებთან ერთად. გვინდა კიდევ უფრო მეტად აღმოვაჩინოთ საქართველო და დავტყვეთ ამ სილამაზით. ამსტერდამიდან ჩამოვედი ჩემს მეგობრებთან ერთად. ყველაზე მეტად ბუნება მომწონს და რა თქმა უნდა თქვენი გასაოცარი სამზარეულო. განსაკუთრებით შეგვიყვარდა ხინკალი და ხაჭაპური. საფხულის ერთ-ერთი ყველაზე მხიარული და მრავალფეროვანი ღონისძიება მთის დღეები ყოველ წელს ტარდება და ის საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით იმართება.